ამ პერიოდის ბასკურ ტექსტებში საინტერესოა ფემინისტური თეორიების და ფემინისტური იდეების განხილვას, განსაკუთრებით ის, რომ მათი მიმდევრები ყოველწლიურად ბასკურ ლიტერატურაში და მათ ტექსტებში მდედრობითი ინდივიდი გარკვეულად იყო გამოხატული. ავტორთა შორის ამაია ლასას გამოვაქვთ, არანჩა ურეტა ბისკაიას და კიდევ რამდენიმე ქალ ავტორს. Zogatot, 90-იანი წლების დეკადამ ბევრი ახალი ავტორი წარმოაჩინა, როგორც ხო პაკო არესტი, ბოდიში 80-იანი წლების დეკადამ ფელიპე ხუარესტი, ედორტა ხიმენესი, ინიო ვარამბარი და კარლოს ლინასასოლო. აი, პაკო არესტი თავიდან პროზის კულტივირება დაიწყო ამ ყველა ავტორისგან განსხვავებით და შემდგომ დაიმიყო ხელი უკვე პოეტური ტექსტების წერას. Mis წიგნებში Castle Town, ეს გახლავთ ინგლისური საკუთარი სახელი, ან სიტყვები ბავშვის დასაძინებლად, რომელიც 18 წელს გამოიცა Castle Town-ი 2 წელს ადრე, 96-ში. ამ პოეტური პროზის მრავალი გასაღები მათ წინა სიტყვაობაშია, მაგალითად არისტი წერდა, რომ ციტატი: „არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ ესაჭიროება საიდუმლო რუკა, იმასთან შესარწმელად, რაც აუცილებელია ამ ცხოვრებაში. ჩემი თქვენს წინაშე. გთავაზობთ მას. ის, რაც ახახელს გიფხრიათ, სათავგადასავლო ფირმების მსგავსად, ქაღალდის ფურცელია, იგივე საიდუმლო რუკა, რომელიც მომაკვდავს ღამის მოსვენებას თავაზობს.“ ციტატის დასასრული. დისკურსის განუყოფელი და ბოლო ნაწილი გახლავთ აღწერა. სათქმელის გამოსახატად ავტორი ოსტატურად იყენებს ირონიას, არისტის შემოქმედება მანიურ რევასის ტექსტებს მოგვაგონებს, რომლის გმირებიც გულახდილი, თავმდაბალი, ბიოგრაფიული, ასევე ბეისგან მიტოვებული პერსონაჟები არიან. არისტის პროზისთვის შავი რეალიზმის ნიშნებია დამახასიათებელი, ყველა მისი პერსონაჟი ტრაგიკული ელემენტის მატარებელია, რაც მკვეთრად ჩანს სხვა მახასიათებლების ფონზე, გამოყოფილი და კონტრასტულია სხვა მახასიათებლების ფონზე. კიდევ ერთი საინტერესო ავტორი გახლავთ აურელი არბოჩა, რომელიც სიმბოლიზმის ესთეტიკას აანაზიარებს. თქვენ უკვე ხედავთ ამ სალექციო კურსის მიმდინარეობაში, თუ რა მხედრული მნიშვნელობა აქვს სიმბოლიზმს ბასკურ კულტურაში, ბასკურ ლიტერატურაში. მის ტექსტებში კულტურალისტური მიმდინარეობა იკვეთება, ასევე სახეზეა დიალოგი კინოსთან და მხატვრობასთან. ეს არის ერთ-ერთი პირველი მცდელობა შედარებითი ლიტერატურის დარგის კვლევის, რომელსაც ხდება ხელოვნების სხვადასხვა დარგების შერწყმა, რაც შემდეგ ასაფრთხეინვალეთ განახორციელა 21 საუკუნეში გერმანული ბერ. Impresionistul lexicastan ertat teksti moulodnelobis efektze aagebuli, nazarmoeb miirtsqebuli sadarbazoebi, chveni tskhovrebis ganskhovebul geografias khazavs, raoli pasaji avtoris tskhovrebas ukavshirdeba, ras tavisebus simbolis khnis. Meori nazarmoebi arkochas, romsas dasavleti ezodeba, tsildeba pirveli stils da itnivsebs sichumit aghsavseleks. Amis miukhedavat avtoristvis misagebi kulturalisturi tendentsia klavlindeba tekstebshi. Რომელთაც პოეტი ბასკ ბალერონებს უძღვნის, ან წარმოდგენილია მრავლობითი ციტატებით და კვასტოვებს ბასკური საზღვაო ტრადიციის მეხსებას. ზოგადად იცით, რომ ბასკური ლიტერატურა ზღვის თემა ძალიან გადაჭიაჭულია ერთმანეთისგან, ეს გეოგრაფიიდან და ისტორიიდან გამომდინარე. რიკარდო არეხიდიას და ერედია, რომელიც 58 წელს დაიბადა, კიდევ ერთი საინტერესო ავტორია, რომელმაც გამოაქვეყნა ტექსტი „სუსტი კავშირები“ 93 წელს, ხოლო „კარტოგრაფია“ 98-ში. იგი გახლავთ დეკაის ერთ-ერთი ძირითადი პოეტი, 90-იანთა დეკაის, მის პირველ წიგნს კრიტიკის პრემია მიენიჭა. ავტორის ტექსტები აჩქარების გარეშე ინტერვალებით იბეჭდება და მათ დიდი ინტერესითაც მოიგებია. მეორე წიგნსაც კრიტიკის მეორე წიგნმაც ასევე მიიღო კრიტიკის პრემია. არიგის პოეზია იხს იოლად აღსაქმელია, რაც კარგად მოფიქრებული შინაგანი სტრუქტურისა და ნატიფი ხერხების დამსახურებაა. ავტორის პოეტური სტილი ცალკე განხილვის თემაა, იგი არის მოზომილი, სადა, სიმბოლური შედეგი და ამ დროს აქვს უნარი დაშორდეს ყოველთვიურობის საზღვრებს. მის შემოქმედებაში განსხვავებული პოეტური ფორმები შეინიშნება. მის პირველ წიგნი მარკულეტამ, მის პირველ წიგნის დისკურსი მარკულეტამ ჯაზში ადარა თავის ბუნებით. მეორე წიგნი ჰარმონიულ დიალექტიკურ მიმართებაშია კლასიკურ მუსიკასთან, წიგნის ცალკეული ნაწილები სიმფონიის სტილშია აგებული. აქაც ხედავთ, როგორც აურელი არკოჩაში და მონდენო რომელში უკვე კრიმინალურების შემთხვევაში ხალამის სხვადასხვა დარგების კომბინაციასთან გვაქვს საქმე. საინტერესო პოემა სახელწოდებით „სამოზეებსის ტრიფონი ალაშემოტმო ქალაქში“, რომელიც ჰერბერტს მოგვაგონებს. იგი სარაევოს ტრაგედიას ეძღვნება, ადგილი აქვს ორმა ვიდეოსინკრაზიას, რომელშიც პოეტი ქმნის და ერთმანეთს უმრავს ხილულ და უხილავ სახსახს. ზოგადად, ჯერ კიდევ არესტის ტექსტებიდან მოყოლებული 20 საუკუნის მეორე ნახევრის მსოფლიო კონფლიქტები, ავღანეთი, ვიეტნამი, შემდგომ ერაყი,
ძალიან ფართო რეზონანსის მქონე აღმოჩნდა ბასკურ ლიტერატურაში. საინტერესო ავტორი გახლავთ გარიბერა სალუსე, რომელიც 75 წელს დაიბადა, მისი წიგნი სახელწოდებით ჩვეულებრივი ოქტომბრის აჩანხება, რომელიც 91 წელს გამოიცა, განიხილავს თანამედროვე ბასკური პოეზიის პრობლემატიკას. Poetic Gurchevs, როგორ უნდა წავიკითხო წიგნი, ციტატა. Წიგნი წარმოადგენს სასიყვარულო ერთიანობას, რომლებიც სამშობლოს, ბასკეტის ქვეყნის სიყვარულს ეძღვნება. Ასევე ჩვენს მეგობრებსაც. Სწორედ ამ ორი რთული გარემოების შეთავსება იყო ჩემი მიზანი, ციტატის დასასრულს. Თუ ხედობაში ვიქანებთ იმ გარემოებას, რომ სოციალური პოეზია ბასკური ენის განმაახლებელია, ისევ დავეფუძნებით ბერას ალუსეს ტექსტ ციტატას, რომ ამბობს, რომ ეს არ არის სოციალური პოეზია ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, არამედ ჩემი სტილი უფრო მეტად განსხვავებულია იმისგან, რასაც ტრადიციულად სოციალური პოეზია ეწოდებოდა. ბერას ალუსე, რა თქმა უნდა, გულისხმობს არესტის და მირანდეს სოციალურ პოეზიას, ასევე ესპანური სოციალური პოეზიის შემთხვევაში ბლას დე ოტაროს და გაბრიელ სელაიას სოციალურ ტექსტებს. პირიქით, ბერას ალუსე ავანგარდული ხალხების კულტივატორია მათგან განსხვავებით, სადაც გაფატონებული იქნება პოეტის სახე, რაც მისი შემოქმედების ყველაზე აღსანიშნავი მიღწევა. Თუ ავანგარდული პოეზიის თვისებას გავითვალისწინებთ, როდესაც რომანს აქვს უნარი აღმოცენდეს არალოგიკურობასა და უკიდურესობაზე, აღმოაჩენთ, რომ ამ განმარტებას ავტორის მრავალი ლექსი პასუხობს. Და კიდევ ერთი ავტორი ამ კურსის ფარგლებში გვინდა გაგაცნოთ, ეს გახლავთ არტაიც კანო, რომელიც 75 წელს დაიბადა. Იგი არის მეტად პოპულარული თანამედროვე მწერალი, რომელსაც შეუძლია პროფესიულად უძღვნოს თავი ლიტერატურულ ცხოვრებას და ამით ირჩინოს თავი. მის ლექსთა კრებულ პირველ კრებულს ეწოდება როგორც „ყვამლი ბურუსში“. ძალიან საინტერესო კრებულია, ხანიშნავი, რომ სხვადასხვა გამოცემებში მისი პოეტური ტექსტები უხვადაა გაფანტული და ანუდებულ კიბეზე ჩამავალი. ეს გახლავთ მისი მეორე სახელკრებული, რომელიც მან დაწერა ნიუ-იორკში ყოფნის შედეგად. აი ესენი იყვნენ ძირითადი ავტორები, რომელსაც გვინდოდა თქვენთან საუბარი ამ კურსის ფარგლებში და შემდგომ ლექციას ვუძღვნით უკვე სურიალიზმს და რამდენიმე ავტორს, რომლებიც სურიალისტურ ტექნიკებს იყენებენ საკუთარ ტექსტებში. შეგახსენებთ, ჩვენ საუბრობთ უკვე 90-იანთა დეკადაზე, რომელსაც უშუალო წინამორბედებიც იყვნენ 80-იანთა დეკადის პოეტები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.